გვერდდება პარტია, რომელიც წინასაარჩევნოდ გამოვიდა განსხვავებული ინიციატივით, საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით უბლოკო სტატუსის იდეა. გიორგი ახვლედიანი. გიორგი, გისმენთ, თქვენ გაქვთ 2 წუთი. ყველა შემთხვევაში, ანუ არ გაწყვეტინებთ, ჩამოაყალიბეთ თქვენი იდეა. 2 წუთი მაქვს? 2 წუთი დაზუსტებების და ჩაჭრის გარეშე. არქი დიდი მადლობა. მე ძალიან მაინტერესებს უბრალოდ რა мотивაციით გაიქცა რესპუბლიკური პარტია დებატებიდან. საინტერესო იქნებოდა ამ პოზიციის მოსმენა. სწორედ ისინი იყვნენ, რომელმაც დემოკრატიული მოძრაობის ინიციატივას უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით დაუპირისპირეს თავიანთი პოზიცია, თავიანთი ინიციატივა კონსტიტუციაში ჩაეწერათ პრეამბულაში, რომ ნატო გვინდა ძალიან. შესაბამისად, უბრალოდ გაუგებარია, როდესაც საპირწონე ინიციატივას აყენებ კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინიციატივასთან მიმართებაში, რატო გაურბიხარ მერე დებატებს და უკვე ცოტა არაადეკვატური სასაცილო სიტუაცია არის, მაგრამ ნუ რას ვიზამთ ახლა, ეს რეალობა არის. ყოველ შემთხვევაში, რაც შეეხება იმ მე თავიდანვე უსმენდი თქვენს გადაცემას, მაგრამ რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულებას საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და რუსეთთან ურთიერთობას, უბრალოდ სასაცილოა. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ახლა იყო წარმოდგენილი ეთერში, ისინი მათზე საუბარი საერთოდ ზედმეტია იმათმა 2008 წელს საქართველოსდან 2004 წელს გაყვანილი ჯარები, რუსეთის ჯარები შემოიყვანეს. თავიანთი ლიდერის სრულიად არაადეკვატური და აგრესიული რიტორიკის წყალობით და საბოლოო ჯამში 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად. და ის, რასაც მიაღწია ქვეყანამ წლების განმავლობაში, რომ 2004 წელს გავიდა რუსული ჯარი და სხვათა შორის ეს ნაციონალური მოძრაობის დამსახურება 1%-ითაც არ არის, ეს არის აბსოლუტურად იმის წინა ხელისუფლების, შევარდნაძის ხელისუფლების დამსახურება, მაშინ გადაწყდა ეს ყველაფერი. უბრალოდ 2004 წელს მოუწია ამ ყველაფერმა. შესაბამისად 4 წელიწადში დაგვიბრუნეს უკან ჯარი, რომელ ამ შემთხვევაში საგარეო პოლიტიკაზეა საუბარი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას და თავისუფალ დემოკრატებს, ეს ორი პოლიტიკური ძალა ერთად მოვიდა 2012 წელს ხელისუფლებაში და მაშინ ორივე მათგანის ერთი ლიდერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი აცხადებდა ძალიან მკაფიოდ, რომ ის აიღებდა ტელეფონს, დაურეკავდა რუსეთის ხელმძღვანელობას, ვლადიმერ პუტინს კერძოდ და ის შეძლებდა დიალოგის მოლაპარაკებების წარმოებას რუსეთთან. საქართველოს პრობლემების მოსაგვარებლად, მაგრამ მან ეს არ თუ ვერ შეძლო, არ ვიცი, მაგრამ ამ მიმართულებით საქართველოს ნაბიჯი არ გადადგა. მადლობთ, გიორგი. რეალურად რომ მე დაგისვამთ ახლა კითხვებს და შეიძლება უკვე თავისუფალი დისკუსიაც გავაგრძელო სტუდიაში. გესმით ჩემი? გესმით ჩემი ახლა? და უბლოკო სტატუსი ეს არის ამ შემთხვევაში. დიახ, მოდით, აი ამ კითხვაზე მიპასუხეთ. ანუ ჩემი სტუმრები, პარტიები, რომლებიც სტუდიაში არიან წარმოდგენილი, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულ საკითხებზე ვერ თანხმდებიან ერთში, რომ ქვეყნის უსაფრთხოების, სტაბილურობის და სუვერენიტეტის გარანტი არის ნატო. თქვენ გაქვთ განსხვავებული პოზიცია. საქართველოს სუვერენიტეტის, უსაფრთხოების, ტერიტორიული მთლიანობის გარანტი როგორ არის ნატო? მაშინ საქართველოს 25 წლის განმავლობაში, ბოლო 25 წლის განმავლობაში, ყოველ 4 წელიწადში ახალ-ახალი ტერიტორიები დაკარგა. ერთი შემთხვევა მაინც მითხარით, აღშფოთება, შეშფოთების გარდა, რომელიმე ქმედითი ნაბიჯი გადადგმული საქართველოს ინტერესების დასაცავად. ერთი მაინც თუ დამისახელეთ, მე მაშინ ამ შემთხვევაში ნამდვილად დავწევ ხელებს და ვიტყვი, რომ აუცილებლად გავწევრიანდებით ნატოში, მაგრამ ამ დაგვარი არ მომხდარა, არ ხდება და არც მოხდება, იმიტომ რომ ის ადამიანები ევროპაში, შეერთებულ შტატებში ითვალისწინებენ იმას, რასაც არ ითვალისწინებენ საქართველოში მოქმედი ეგრეთ წოდებული პროდასავლური პოლიტიკური ძალები. ისინი რუსეთის ფაქტორს ითვალისწინებენ, მაგრამ ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელმაც გულზე მჯიღი უნდა ვიცეთ და უნდა ვამტკიცოთ, რომ აუცილებლად გავხდებით. გიორგი, ცოტა ხანი ერთი წამი შეგაწყვეტინე, გიორგი, საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერის გარეშე. და ამიტომ დამელოდე დავეხმაროთ, რომ გიორგი კარგად გაიგოს. და მე გეტყვი, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის გარეშე ვერც ერთი უმნიშვნელოვანესი შეთანხმების ხელმოწერა ვერ იქნებოდა შესაძლებელი და ხას რო უსვამ ამ ბაზების გაყვანის საკითხს, რომელშიც ჩვენი გუნდის წევრებიც მონაწილეობდნენ. საერთაშორისო პარტნიორების, ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ნატოს ყველა წევრი ქვეყნის და ევროკავშირის ბუნებრივია მათი მხარდაჭერის გარეშე ამ შეთანხმების მიღწევა წარმოუდგენელი იქნებოდა, შეუძლებელი იქნებოდა. ეს ერთი ძალიან კონკრეტული მაგალითი შემილია.
გითხრათ რამაც მოგვიტანა ჩვენ კონკრეტული მაგალითი არა გვაქვს ჩვენ მე მოვისმინე წინაზე რა თქვით ბატონო საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერის გარეშე რაიმე შედეგის მიღწევა შეუძლებელია ამას რეალური ხელშესახები მაგალითი არა გვაქვს კი ბატონო ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მემორანდუმი ძალიან ბევრი ფურცელზე დაწერილი განწყობები მონოდინები დაპირებები მაგრამ ამ მაკულატურით რეალურად რო ვთქვათ ჩვენი ქვეყნის ვერც უსაფრთხოებას გიორგი არ გესმის გიორგი დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებას ვერ ვახერხებთ და ვერ მაშინ გავაგზავნოთ აქვე ადგილზე საუბარი ხლა დიდი მადლობა რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება ისევ იმედი მაქვს რომ ტექნიკური პრობლემები აღარ იქნება და გიორგი ახვლედიანი ჩაგვერთვება კვლავ პირდაპირ ეთერში სალომე გისმენთ ხო ნუ პირველ რიგში უნდა ვთქვათ რომ ყველა ადამიანი ყველა პოლიტიკოსი დღეს ჩვენს ქვეყანაში მათ შორის ბატონი ახვლედიანი რომელიც საუბრობს საქართველოს უბლოკო სტატუსზე მე მინდა ჩვენს მაყურებელს ესმოდეს მოგვიწოდებს პირდაპირ რომ ჩვენ მოვამზადოთ საფუძველი იმისთვის რომ ჩვენ დავკარგოთ სწორედ ის სუვერენიტეტი რომლის შექმნას და გამყარებასაც ვცდილობთ უკვე 25 წელიწადია საქართველოს მისი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ამას არანაირი შანსი არ აქვს რომ შეინარჩუნოს სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა თუ ის არ იქნება მყარად ინტეგრირებული ნაწილში. 20 წელიწადში ერთხელ ვკარგავთ ტერიტორიებს ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერის პირობებშიც კი ამას უკაცრავად, მაგრამ დღეს ჩვენი ტერიტორიები დაკარგული კი არ არის, ის არის ოკუპირებული რუსეთის ჯარის მიერ, რომელიც განსხვავებით იმისგან არა ძალიან დიდი განსხვავებაა, იმიტომ რომ ოკუპაციას აუცილებლად მოყვება დეოკუპაციას სწორი პოლიტიკის გატარების შემთხვევაში, მაგრამ არა ამ პოლიტიკით, უარის თქმას, ნატოში ინტეგრაციაზე მოყვება არა მხოლოდ ჩვენი ტერიტორიების საბოლოო დაკარგვა, არამედ საქართველოს სუვერენიტეტის დაკარგვა. მთლიანად მთელ ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნის ეს იქნება გარკვეული და ძალიან სამარცხვინოა, რა თქვენ პლატფორმა არ გაძლევს საშუალებას ამის თქმის. დღევანდელი ხელისუფლების პირობებში მიცემული აქვს გასახანი იმისთვის, რომ თქვენი უცხო რუსული პროპაგანდა და უცხო ტყუილები ტირაჟირება მოახდინოთ ღია ეთერში. ჩვენ არაფერს არ გავუბივართ, ჩვენ ვიცავთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს განსხვავებით თქვენგან გადამოგიოთ. ჩავერთვებით ეხლა და დავიწყებთ 4 ხმაში ლაპარაკს ეხლა არ გამოვა ეხლა ეს ამბავი და ეს ან დაგიტოვებთ გიორგის და გავალთ ჩვენ ეხლა ეთერიდან ან რაღაცნაირად მოვიქცეთ იმიტომ რომ არა მივცეთ ყველას საშუალება რომ გამოთქვას ეს ბექაპი ავიგე ძალიან ძლიერი და დინამიური სპიკერია ეხლა გიორგი მაგრამ მადლობელი დავრჩებოდი მაგრამ დავქნა ეხლა გიორგი დაგტოვებთ ერთ-ერთზე თუ გინდა და ისაუბრეთ მე არ არის პრობლემა უბრალოდ ბოლომდე დაფიქსირება მინდოდა და გასაგები არის გამოთქმის საშუალებას მადლობთ ბექა გთხოვთ თქვენიაზე ხო ხელისუფლების პოზიცია უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით პირველ რიგში ეს მარტივია უბრალოდ ჯერ ერთი უბლოკო სტატუსი თავისი ხასიათით რო ავიღოთ ეს არის ცოტა ცივი ომის გადმონაშთია რა რა ცივი ომის გადმონაშთია მეათეჯერ მესმის ქართული ოცნებიდან ეს იქნებ გამგვიმარტო ცივი ომის გადმონაშთი რას ნიშნავს გამოუშვით ის კაც ზიმფანჯრიდან გამომდინარე იქიდან რომ იყვნენ ქვეყნები რომლებიც არ გაიმუშნებოდნენ არც ვარშავის ხელშეკრულება არც შესაბამისად არ გიორგი შეურაცხყოფას ვარ გაყენებ მე და არა შეურაცხყოფა რა შეიარგეთ ჩვენ მე მგონი ვდებატობთ რა შეურაცხყოფას არ მესმის ვაცაოთ ერთმანეთს აზრის დასრულების საშუალება გთხოვთ და შემდეგ თქვენ ისე ხო, აქედან გამომდინარე ამაზე ლაპარაკი ზედმეტია რა. და ჯერ რატოა ზედმეტი? იმიტომ რომ უბლოკო სტატუსი სჭირდება ის გარემოებები, რომლებიც უნდა არსებობდეს შესაბამისად. უბლოკო სტატუსი სჭირდება ირგვლივ, აი გეოპოლიტიკურ გარემოში ირგვლივ რა ქვეყნებიც ყავს და რომელი ქვეყნების თქვა შენთან ურთიერთობით დაინტერესებულები არიან, ესენი არიან მტრულად დაინტერესებული თო მოყრულად დაინტერესებული ამ შემთხვევაში მათი გარკვეული თვალსაზრისით სჭირდება მათი კონსენსუსი ამ საკითხზე. ეს კონსენსუსი რა თქმა უნდა არ არის. რუსეთი არის ძალიან მყიფე, ძალიან არაპროგნოზირებადი, თქვათ, მეზობელი ჩვენი. აქედან გამომდინარე უბლოკო სტატუსი ცოტა არ იყოს ერთი რომ ძალიან სარისკოა და მეორე შესაბამისად არის. შეიძლება რაღაცა პასუხი გავცეხა. არ შეიძლება საზოგადოების ასე შეცდომაში შეყვანა რა ძალიან გთხოვთ უკაცრავად. არ შეიძლება საზოგადოების ასე შეცდომაში შეყვანა. რას ნიშნავს ქვეყანას უბლოკო სტატუსი მაშინ ჭირდება, როდესაც გარშემო არსებული რეალობა არის პრობლემატური. თორე ჩვენ ბელგიასა და საფრანგეთს შორის რო ვცხოვრობდეთ, არც უბლოკო სტატუსი დაგჭირდებოდა და არაფერი. იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელშიც ვცხოვრობ და ეს არის ძალიან რთული ეს რა არგუმენტებია თურმე რომ აღჭირდება იმიტომ რომ რთული გეოპოლიტიკური სიტუაცია გვაქვს
თქვენ რუსეთის ისტორიას იცნობთ თუ არ იცნობთ? ძალიან კარგად ვიცნობ. ნუ როგორც ჩანს არ იცნობთ რუსეთის ისტორია, ამიტომ მე განგიმარტავთ. მონღოლების შემოსევიდან დაწყებული რუსეთის პოლიტიკა არის ექსპანსია, ტერიტორიული ექსპანსია. ამიტომ რუსეთის შეჩერების ერთადერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენ არ მოხდეს ჩვენი მთლიანად მთელი საქართველოს ანექსაცია და ასე ვთქვათ, გაუქმება ჩვენი სუვერენიტეტის, ამისი ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ ჩვენ მოხდეს ჩვენი ინტეგრაცია ნატოში. არ ხდება, თავმოწმე და თქვენ ყველაზე კარგად იცით, ბრუსელში იყავით ელჩი. თქვენ იყავით ბრუსელში ელჩი და ყველაზე კარგად იცით, რომ ეს არ მოხდება. ვიცი ძალიან კარგად, რომ ეს აუცილებლად შევაყაროთ თვალებში ნაცარი საზოგადოებას. უკაცრავად, გავტკიდე ნახევარი საათი მერე გიორგის რომ მართლა დაუთმოთ ეს ეთერი ხა, იმიტომ რომ არ გამოდის ახლა მოდივართ პარალელურ რეჟიმში საუბარი და ეს იქნება. კი, მე მინდა ვთქვა ერთი რამ. პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო, მიღებული იქნა როგორც ჩვენ უკვე ერთხელ აღვნიშნეთ. ჩვენ ეხლა დღეს გვჭირდება თანამიმდევრულად გავატაროთ ყველა ის ღონისძიება და ყველა ის რეფორმა, რომელიც მიგვიყვას ამ მიზნამდე. მე მინდა ჩვენს მაყურებელს ესმოდეს, რომ დღეს ყველა პოლიტიკური მოთამაშე, რომელიც თქვენ გეუბნებათ, რომ ნატოში გაწევრიანება ეს არ არის რეალისტური ამოცანა და რეალისტური მიზანი, ეს არის ხალხი, რომელიც იმართება პირდაპირ ჩვენი მეზობელი სახელმწიფოდან და რომლის ინტერესები არ არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებს არ ემთხვევა. ეს ადამიანები დღეს მართლაში რა იგულისხმება? ეს ადამიანები, ეს არის კრემლის პროპაგანდა, რომელიც მუშაობს ორი მიმართულებით. კრემლის პროპაგანდა, რომელიც მუშაობს ორი მიმართულებით, ბატონო გიორგი, კრემლის პროპაგანდა საქართველოში ცდილობს დაუმტკიცოს ქართულ ამომრჩეველს, რომ არანაირი პერსპექტივა ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაციის ჩვენ არ გვაქვს და კრემლის პროპაგანდა ევროპაში მუშაობს იმისთვის, ჯარები და თქვენ გაყიდეთ ყველა ადმინისტრაცია, ყველა საჯარო სტრატეგიული ანტისახელმწიფოებრივად მოქმედი. არა, ერთი წუთით, ახლა ყველას თავისი დრო აქვს, უკვე სრულდება გადაცემა და გთხოვთ ნუ ჩავეჭრებით. წინა საარჩევნო ტრიუკია ეს, ახლა ცალსახად, ახლა რა თქმა უნდა, ამას პერსპექტივა არ აქვს, არასდროს არ იქნება საქართველოში. წვალობს ეს ხალხი რაღაცნაირად, უნდა რომ ვითომ რაღაცა ნიადაგი იპოვოს ამისთვის, მაგრამ გამორიცხულია. მათი არჩევანი იყო ახლა ეს, მათ აქვთ ახლა ეს დაკვეთა მიღებული, რომ ეს უნდა გაახმიანონ და ნოლთან არის გასწორებული ამის პერსპექტივა. რეალურად თუ ძალიან გაინტერესებთ კიდე იყო თავის დროზე შესწავლილი 90-იანი წლების ბრძოლის ნეიტრალური სტატუსი საქართველოსთვის, რაც აქ ითქვა აბსოლუტურად. მე რაღაცა არ მახსოვს 90-იანი არც გემახსოვრება გიორგი ახლა ძალიან დიდი ბოდიში ახლა მე ხო ფიქსირა თავისი პოზიცია 90-იანი წლების ბოლოს გიორგი მომისმინე ახლა გენაცვალე მე შენ 90-იანი წლების ბოლოს მეთქი მომისმინე რომ გელაპარაკები მე შენ 90-იანი წლების ბოლოს იყო სამხედრო პოლიტიკური დეპარტამენტი თუ გაგიგია ეგეთი საერთოდ ხოდა თუ გაგიგია მალაპარაკე ხა რომ გეუნები ხოდა იყო ეგეთი დეპარტამენტი და სადაც შეისწავლეს იყო უმაღლესი დონიდან მოსული დავალება ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით შესწავლილი იქნა და დადებული იქნა დასკვნა რომ საქართველოს არ გამოადგება და შენ კიდე ჩამორჩი ისა ჩარჩი სადაც იყავი და გეუბნები ახლა რაღაცას მხაკურობ მეთქი ახლა და ხუმრობი და ისე შინაურულად რო გეუნები, ამა გაიგე წესიერად. ხოდა არა გაქვთ ამის შანსი და პერსპექტივა და ვილაპარაკე ახლა პარალელურად რამდენად გინდა და აგიხსნი ახლა მე ყველაფერს ვილაპარაკეთ მეთქი წესიერად ვილაპარაკო კი არა გეტყობა თლიანად მხატურში და გეტყობა როგორ მხატვრული გიორგი გენაცვალე მაგ გიორგი ახვლედიანის გიორგი გენაცვალე მე შენ ალექსის შეურაცხყოფის გარეშე დაასრულეთ თქვენი პოზიცია შეურაცხყოფის გარეშე კი არა ეს არის მხატვრული რეალურად ეხა და უფრო მეტი შემიძლია თქვა ეხა რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მომავალ პერსპექტივებს და ამათ არავითარი პერსპექტივა არ აქვს და ჩამოვიდეს ეხა იმ ფანჯრიდან და რა არის მხატვრული მაგასაც ვანახებ ეხა შანსი არის ნოლის ტოლი ამ პარტიისას და ყველასი ვინც რეალურად არის მოწოდინებული იმაზე რომ საქართველოს რაიმე ფორმით მიაბრუნოს უკან რუსეთისკენ განოლებულები ხართ და იქნებით ნოლზე ბოლომდე
აღარ უნდა მას ბევრი ლაპალაკი. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ უნდა გავიხსენოთ ამ ქვეყნის რეალური მმართველის ბიძინა ივანიშვილის განაცხადი, რომელმაც განაცხადა, რომ აი ეს ბატონი ახვლედიანი და ქალბატონი ბურჯანაძე და ქალბატონი ინაშვილი, რომელმაც ასევე მგონი უარი თქვა თქვენს გადაცემაში დღეს მონაწილეობაზე, არიან სასურველი ოპოზიცია მისთვის. ეს ხალხი დღეს ამ ხალხს ასპარეზი მისცა სწორად ბატონი ბექარო წარმოადგენს იმ ხელისუფლებამ, რომელიც დღეს გვესაუბრება დასავლეთში ინტეგრაციაზე და ამ დროს გაუხსნა ხელფეხი, დღეს ამ ხალხს აქვს შეუზღუდავი დაფინანსება რუსეთიდან, დღეს ამ ხალხს აქვს სასაუბრო ტრიბუნა იმისთვის, რომ აი ეს მოწამლული პროპაგანდა, ასე ვთქვათ, მიაწოდოს ჩვენ ამომრჩეველს არჩევნების წინ და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი ქართველი ამომრჩეველი ბევრად უკვე ვასრულებ. ჩვენ მოგცემთ დროს, გთხოვთ ერთმანეთს აღარ ჩავეჭრათ. ყველას გექნება თქვენი დრო, ალბათ თითო წუთი გვეყოფა იმისთვის, რომ ჩამოვყალიბოთ თქვენი აზრი. გიორგის მივცეთ პირველი სიტყვა და მე დავემშვიდობები. გიორგი, გისმენთ, არ გერევით, ჩამოვყალიბეთ თქვენი აზრი, რა პასუხებიც გაქვთ ამ ბრალდაზე. მაგდა შენ კი არ მერევი, მაგრამ რესპონდენტები აღარ გერევიან, სტუმრები აღარ გერევენ, გისმენთ. ვერით და მე ის უკვირთ მე რატო ვერევი. ხოთ. დიახ, რაც შეეხება იმას, ვინ არის სასურველი ოპოზიცია, ეს ბოლო 4 წელიწადში შესანიშნავად გამოჩნდა. ის რომ ქართული ოცნების სასურველი კი არა, საოცნებო ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა არის, ეს ამ 4 წელიწადმა დაადასტურა ყოველდღიურ რეჟიმში. თქვენების პორტირებით ნაციონალურ მოძრაობაში კოჰაბიტაცია გამოცხადებული და ერთმანეთის სიამტკბილობა, ერთი წამითაც რომ ერთმანეთის გარეშე დებატებს ვერ აწარმოებთ, სხვასთან რომ არავისთან არ ჯდებით, მხოლოდ ერთმანეთი რომ გინდათ ოპოზიციად, კი, ქართული ოცნებისაც მესმის, თქვენზე ნეგატიური, თქვენზე სახელგატეხილი ოპოზიციის ყოლაც რაჯობია. რაც არ უნდა თქვათ, ყველაფერზე საზოგადოების გულში აღარ ახართ, არავითარი პოლიტიკური ოპოზიცია. ამიტომ კომფორტულია. მაგრამ ეს დამთავრდა. პოლიტიკური პოლუსები თქვენ და ნაციონალური მოძრაობა აღარ ახართ. დღეს პოლიტიკური პოლუსი ერთ-ერთი დიახ არის დემოკრატიული მოძრაობა თავისი ინიციატივით და გინდა ჰაჰაჰა იძახეთ ჩემო გამო. გინდა მაგრამ ამას მე დაინახავ ძალიან კონკრეტულად, ძალიან მალე. 2016 წლის 9 ოქტომბერს ძალიან რომ ბაქი-ბუქი გაქვთ დატეხილი გამარჯვებაზე. თქვენ დამთავრდებით. კი, თქვენს მიერ ჩატარებულ რეიტინგებში რატომღაც რომ მაგრა ვიყოთ, ან რატომღაც რომ მაღალი რეიტინგი გქონდეს. დიდი მადლობა გიორგი, ეს თქვენი კომპანიის მიერ ჩატარებული და თქვენი მართული კომპანიების რეიტინგებია. 2019 წარმოადგენენ ჩვენ სტუდიაში გიორგი სამწუხაროდ რა არ გვაქვს, მე მაყურებელს ვეტყურე შეწყდა უკვე ინტერაქტივში ზარების მიღება და რამდენიმე წუთში მე საბოლოო მონაცემს შევაჯამებ 20,000-ზე მეტი ზარი იყოს შემოსული. სალომე გისმენთ. შეჯამებისთვის გვაქვს რა? დიახ. მე მგონი გასაგებია, რომ ჩვენ რეალურად 8 ოქტომბერს გადავწყვეტ ამ ქვეყნის მომავალს. ჩვენ ხედავთ უკვე და კიდევ ერთხელ გამოჩნდა დღეს თქვენს ეთერშიც, როგორ მომძლავრდა, ასე ვთქვათ, რუსული პროპაგანდისტული მესეჯები ჩვენს ქვეყანაში და ამიტომ აუცილებელი არის, რომ ჩვენ 8 ოქტომბერს რაც შეიძლება სწრაფად დავიწყოთ, ასე ვთქვათ, ქვეყნის გამოყვანა იმ კრიზისიდან, რომელშიც ქვეყანა შევიდა 4 წლიანი მმართველობის შედეგად ქართული ოცნების, რეალურად დავიწყოთ ამ ქვეყანაში ევროატლანტიკურ ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, გარდაქმნა რეალური ეკონომიკური შედეგებისთვის ჩვენი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ისინი მართალია, რომ დღეს შეიძლება ბევრს ვერ ხედავენ ვერაფერს, მაგრამ მათ უნდა ესმოდეთ, რომ ეს არის მხოლოდ იმის დამსახურება, რომ 4 წელია ქვეყანას მართავს ხელისუფლება, რომელმაც არ იცის ეს შესაძლებლობები ევროპასთან თანამშრომლობის როგორ გამოიყენოს. ეს ყველაფერი შეიცვლება 8 ოქტომბერს, როდესაც ქვეყანაში მოვა ის პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს კონკრეტული ხედვა და რომელსაც აქვს რაც მთავარია ერთადერთ რეალური გამოცდილება ამ ქვეყანაში საქმის კეთების და იცის როგორ შექმნას კეთილდღეობა და დაცული გარემო ჩვენი მოსახლეობისთვის. ალექსი გისმენთ. უმნიშვნელოვანესია ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს რეალურად, რომ პირველი უმთავრესია საზოგადოება არის ერთსულოვანი, ძირითადი პოლიტიკური ძალები არიან იმაში ერთსულოვანი, საქართველოს აუცილებლად უნდა გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს გვაქვს იმის კომპეტენციაც, გამოცდილებაც, რომ წარმართოთ ქვეყნის საგარეო პოლიტიკა ისე, რომ ავიცილოთ ახალი გართულებები რუსეთის ფედერაციასთან, დავიწყოთ უმძიმესი, ურთულესი, რა თქმა უნდა, მოლაპარაკებები, მაგრამ საქართველოს დეოკუპაციასთან დაკავშირებით ფორმატზე ვისაუბრე უკვე და დავიწყოთ მოლაპარაკებები რეალურად ნატოსთან. მას მერე რაც მით უმეტეს მიღებული იქნა მონტენეგრო, დავიწყოთ მოლაპარაკებები ნატოსთან, როგორ შეიძლება დაჩქარდეს საქართველოს ნატოში გაწევრიანება, საქართველოს ინტერესების, ტერიტორიული მთლიანობის გათვალისწინებით აუცილებელი და უმთავრესი, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან შემდგომშიც გაღრმავდება ეს ურთიერთობები, ამერიკის შეერთებულ შტატებთან აუცილებელია, რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები თავისუფალი ვაჭრობის
შეთანხმების მიღწევის მიმართულებით ეს არ არის ადვილი საქმე, ეს არ არის სწრაფად და მარტივად მიღწევადი, მაგრამ მიღწევადია და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ის, რასაც საფუძველი ჩაეყარა უსაფრთხოების ქარტით, შემდგომ ახლა ცოტა ხნის წინ გაფორმდა მემორანდუმი, საბოლოო ჯამში დაგვირგვინდეს საქართველოსთვის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებით, კონკრეტული შეარაღების მიღებით, ირაკლი ალასანიას თავდაცვის მინისტრობის დროს საფრანგეთთან შესაძლებელი გახდა მიღწევა იმ შეთანხმების, რომელიც საქართველოს საჰაერო თავდაცვას უზრუნველყოფს და შესაძლებელი იქნება, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც თვისობრივად ახალ საფეხურზე იყოს აყვანილი სამართლებრივადაც და რეალურადაც პრაქტიკულადაც საქართველოს თავდაცვის უნარიანობაში თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ხო მე ხან ესე წინა საარჩევნო რაღაც იმას არ გავაკეთებ მიმართოს უბრალოდ გამოვეხმაურები რამდენიმე აქ ნათქვამს. ახლა პირველი ესე იგი თუ ჩვენ გვინდა რომ ნამდვილად გამოვიყენოთ ის შესაძლებლობები, რასაც გვთავაზობს იგივე ეს თავისუფალი ბაზარი და ასე შემდეგ, მთავარია რომ ჩვენ მოუძლიერდეთ კონკურენტუნარიანები გავხდეთ, უხო მაღალტექნოლოგიური პროდუქცია ვაწარმოოთ და აქედან გამომდინარე ის რეფორმები, რომელიც განათლების პოლიტიკაში მიმდინარეობს, მაგალითად რა ვიცი, ადრონული თერაპიის ლაბორატორიიდან დაწყებული დამთავრებული ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გაგრძელებ, მხოლოდ ეს იქნება იმის გარანტი, რომ ჩვენ რეალურად გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას. ეს ერთი. მეორე შესაბამისად, მე მართლა გულწრფელად ვამბობ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ევროკავშირზე ლაპარაკობს და ასე შემდეგ და დემოკრატიაზე და ჯობი არ ილაპარაკოთ, იმიტომ რომ ამით კიდევ უფრო მეტ დისკრედიტაციას ახდენთ, როგორც თქვა გიორგი ახვლედიანი ამ შემთხვევაში, ისე ევროპის და ევროპის იდეის და აქედან გამომდინარე მართლა აჯობებდა რომ არ გელაპარაკოთ. მესამე რაც მინდა ვთქვა, ახლა თქვენ რასაც ითხოვთ, რომ ის პროპაგანდა შეწყდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ნამდვილად მე ისეთ საზოგადოებაში ვერ ვიცხოვრებ, პირდაპირ გეტყვით, სადაც როგორც ვთქვათ, ჰოლოკოსტის დროს იყო და როგორც ვთქვათ, ებრაელების დევნის დროს იყო, როდესაც ეს დაიწყო, ჭრიდნენ დავიდის ვარსკვლავებს, აწევდნენ ტანსაცმელზე და შესაბამისად სახლებზე. ამ ადამიანებს აქვს თავიანთი პოზიცია, თავიანთი აზრი, ამის გამოხატვის უფლება აქვთ. თუ მცდარია, მეც ვიზიარებ, რომ ამაც მცდარია, მაგრამ ისე ვერ მოიქცევით როგორც ნაციონალ-სოციალისტები. დიდი მადლობა გემშვიდობებით, გადაცემაში დრო აღარ გვაქვს. მადლობას ვუხდი ბექა ნაცვლიშვილს, სალომე სამადაშვილს, ალექსი პეტრიაშვილს, ჩვენ დღეს მოусმინეთ ქართულ ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას, თავისუფალ დემოკრატებს, ასევე ნინო ბურჯანაძის პოლიტიკურ ორგანიზაციას, გიორგი ახვლედიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. სამწუხაროდ ვერ მოусმინეთ პატრიოტთა ალიანსს და რესპუბლიკურ პარტიას, რადგან ძირმა ინაშვილმა და დავით ზურაბიშვილმა დატოვეს ჩვენი სტუდია. ინტერაქტივის კითხვა იყო, რომელი პარტიის საგარეო პოლიტიკას უჭერთ მხარს. შემოვიდა 21152 ზარი. პროცენტებს თქვენ ხედავთ ეკრანზე. ქართული ოცნება 70%, ნაციონალური მოძრაობა 5%, თავისუფალი დემოკრატები 25%. ბუნებრივია, ეს არის ჩვენი მაყურებლის პოზიცია და არანაირად ეს მონაცემები არ შეიძლება დაემთხოს იმას, თუ რა შედეგი დაჯდება არჩევნების შემდეგ. ეს გთხოვთ კარგად დაიმახსოვროთ. ასეთი იყო დღეს მაესტროს ფაქტორი. თქვენ ნახეთ დებატები საგარეო პოლიტიკაზე. მე ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ. პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე მაგდა ანიკაშვილი მუშაობდი. ორ შაბათიდან კვლავ საინფორმაციო პოლიტიკური ანალიტიკური გადაცემებით მაესტრო საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში დაბრუნდება. კარგად ზანდებოდეთ.